روسეთმა საქართველოს ხელისუფლებასთან დსთ-ში დაბრუნების შესახებ მოლაპარაკება უკვე დაიწყო. ამის შესახებ მინსკში გამართულ პრესკონფერენციაზე რუსეთის საგარეო საქმეთა უწყების დსთ-ის ქვეყნების პირველი დეპარტამენტის ხელმძღვანელმა განაცხადა. მიხეილ ევდოკიმოვის თქმით, საქართველოს გაერთიანებაში დაბრუნება მხოლოდ ამავე ქვეყნის ხელისუფლების ნებაყოფლობით უნდა მოხდეს. საქართველო არავის გაურიცხავს დსთ-დან, ეს ამ სახელმწიფოს გადაწყვეტილება იყო, აცხადებს ევდოკიმოვი და აღნიშნავს, რომ მოლაპარაკება ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე მიმდინარეობს. რუსეთის საგარეო უწყების წარმომადგენლის აზრით, საქართველოს დსთ-ში დაბრუნებას გაერთიანების არც ერთი წევრი ქვეყანა არ შეეწინააღმდეგება.